ყოველდღე თვეში მაისში საწესის გამწემი სუბიექტების მიმართ 131 საჩივარი დაიწერა მიმდინარე წლის 5 თვის განმავლობაში კი 752. ეროვნული ბანკის მონაცემების მიხედვით 2024 წლის მაისში შესული საჩივრებიდან 118 სამომხმარებელ სესხებს ეხებოდა 12 სალომბარდე სესხებს 1 საკრედიტო ბარათს. ამავე მონაცემების მიხედვით აღნიშნული პრეტენზიებიდან 131-ის გახილვა ფინანსური ორგანიზაციის შიგნით უკვე დასრულდა და სამომხმარებლის საჩივარი უსაფუძვლოდ იქნა ამიჩნეული. იურისტის რეკომენდაციებს მოისმენთ ახლა პირდაპირ ეთერში და მთავარ კითხვებზეც პასუხს მივიღებთ. რა შემთხვევაში აღარ გეკისრება სესხის გადახდის ვალდებულება? იურიდიულ კომპანია OKNCG-ს დამფუძნებელი და დირექტორი შემოუერთდა საქმიანდილა სტუდიას. ოთარ კაჭკაჭაშვილთან ერთად ვაგრძელებთ თემას საუბარს. ბატონო ოთარ, მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. ბატონო ოთარ, პირველ რიგში ჩავშალოთ ჩვენი მაყურებლებისათვის ის უფლებების დამრღვევი, თუ შეიძლება ესე ითქვას, ყველაზე ხშირად სტატისტიკურად საჩვენს. ანუ ამ შემთხვევაში სესხის ამომღები პირებისგან უფრო მეტად არის სტატისტიკურად ეს უფლებები დარღვეული, თუ იგივე ბანკებისგან ან მიკროსაფინანსოებისგან? რა ჩანს საერთო სურათში? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს თემაყურებელს. მადლობა, რომ მომეცა საშუალება თქვენი ეთერითვის საუბრო ამ თემაზე, რადგან ერთ-ერთ აქტუალურ და პრობლემატიკურ საკითხს წარმოადგენს ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ბანკის სესხებით საზრდოობს, ასე ვთქვათ, და სხვადასხვა თავიანთ საქმიანობას ამით დაფინანსებენ. ეს ორგანიზაციები შეიძლება დავყოთ, როგორც თქვენ უკვე ჩამოთვალეთ, სამი ფორმით. ეს არის საბანკო დაწესებულებები, მიკროსაფინანსო და ამომღები კომპანიები. ამ ბოლო პერიოდში, როგორც თქვენ იცით, ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, წვლილი მოდის ამ კომპანიებზე, სწორედ ამ მესამე ბანკებმა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა თავიანთგან გაიტანეს ერთგვარად ეს ამოღების, ესე ვთქვათ, მოსახლეობასთან კომუნიკაციის ფორმატი და ძირითადად ამოღება ფინანსების გადააბარეს ასეთ კომპანიებს, რომლებიც არ არიან საფინანსო მიკროსაფინანსო, ანუ არ რეგულაციებში არ ექცევიან, ასე ვთქვათ, არ ყიდულობენ ამ პრობლემურ პორტფელს, ხო? დიახ, სამართლებრივად ამას CSI-ის დათმობის ხელშეკრულება ჰქვია და დათმობის, ასე ვთქვათ, მთლიან ხელშეკრულებით ისინი, რა თქმა უნდა, აქ ხდება ძალიან დიდი დარღვევა. ესენი არ არიან ხშირად ისეთი ცნობილი და ბრენდირებული კომპანიები, დაუშვათ, რომელთა სახელის ხსენებას ისეთივე უარყოფითად შეიძლება არაისახება, ასე ვთქვათ, როგორც საბანკო დაწესებულებებზე. ამიტომ ეს ერთგვარი, ესე ვთქვათ, არიდება საფინანსო ორგანიზაციებისგან თავიანთგან ამის გატანა. ისინი შესაბამისად უფრო მეტი დარღვევის უფლებას აძლევენ საკუთარ თავს. დაუშვათ, თუ კი რაღაც კომპანია კა იქნება, ეს არაფერზე არ მეტყოლებს დიდად მათი და შეგამოიხატება როგორც წესი. კი ბატონო, ძალიან ხშირია, როცა ეს კომპანიები არ გვოვენ, უკანონოდ მოიპოვებენ პირად მონაცემებს პირების, მათი ახლობლების, ნათესავების, ოჯახის წევრების შესახებ, მათ უზიარებენ თავიანთი ამ დავლენების მქონე პირის შესახებ ინფორმაციას, თუ რამდენი აქვს, თუ ხშირად არის, როცა მოგუსმენია პრეტენზიები, როცა ემუქრებიან სხვადასხვა, ესე ვთქვათ, იძულებით ღონისძიებებზე მიანიშნებენ და ძალიან მოსახლეობის აღქმა არაერთგვაროვანია ამდაგვარ სატელეფონო ზარებზე. ყველა ადამიანი არ არის ცნობიერი და ბუნებრივია იმას აღიქვას, ისე როგორც ეუბნები. სამწუხაროდ ძალიან ხშირად მოყოლია ჯანმრთელობის მდგომარეობების გაუარესება, ხშირად ფატალური შედეგებიც კი დამდგარა ნერვიულობის ფონზე და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან ხშირია სამწუხაროდ ასეთი შემთხვევები. ბატონო, იმ შემთხვევაში თუ კი ჩემი პირადი მონაცემები აღმოჩნდა არასასურველი პირის ხელში, რა პირველ რიგში რა უნდა გავაკეთო? ალბათ ერთია, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურს მივმართო, აქაც რამდენად დაცული ვარ, რომ ჩემს სასიკეთოდ გადაწყდება საქმე, და პირველ რიგში, რომ ამ შედეგამდე არ მივიდე, რა უნდა გავაკეთოთ? ანუ მაგალითად ხელშეკრულების სრული წაკითხვა თუ გვაძლევს გარანტიას, რომ სულ ვიქნებით. ანუ თქვენ როგორც აღნიშნეთ, ეს ორგანიზაციები, როცა გადაეცემა დავალიანება ამ ორგანიზაციებს ამოსაღებად, ესე ვთქვათ, არის თუ არა იმი დაცულობის ფორმა. ორი სახით იყოფა პრობლემები. ერთი არის ფინანსური კუთხით, კალკულაცია და მათემატიკური მხარე და იურიდიული მხარე მათ შორის, და მეორე ეს პირადი მონაცემების კუთხით, ხო? ამიტომ ახლა თქვენი სტატისტიკა ვნახე, ვიდრე გადაცემას დავიწყებდით, და იქ წერია, რომ დაუშვათ 130-დან არც ეს განცხადება არ დაკმაყოფილი და ადამიანების მხრიდან. სავარაუდოდ არა
სწორ მიმართვიანობას ჰქონდა ჩემი ესე ვთქვათ ანალიზი შეუძლებელი 130 საჩივარში 130-ივე შემთხვევა იყოს საბანკო ამიტომ ვფიქრობ რომ მოსახლეობის მხრიდან არასწორად არის ესე ვთქვათ მიმართვიანობა საკითხი დასმული ესე ვთქვათ ანუ ჩემი აზრით რა თქმა უნდა ვარაუდია ეს თუ კი ჩვენ მივმართავთ ფინანსური კუთხით საბანკო დაწესებულებებს ხოლო პირადი მონაცემების კუთხით პერსონალურ დაცვის ინსპექციას და მათ დავავალებთ ამ ინფორმაციის კვლევას ფიქრობ რომ აქ სტატისტიკები აიწევს და შეიცვლება სურათი ანუ იცით რა შესაძლოა ხელშეკრულება არაფეშუაშია ძალიან ხშირად იყენებენ ეს ადამიანები მაგალითად თუ მე ვარ ოთარ კაჭკაჭაშვილი მოვალე მათი ისინი შემოდიან სოციალურ ქსელში ნახულობენ ჩემთან დაკავშირებულ პირებს რომელიც ესე ვთქვათ მეგობრებს და უშად ასე შემდეგ თანამშრომლებს და მათ უკავშირდებიან ანუ შეუძლებელია კონტრაქტით რამე დავიცვათ ისინი ამ ფორმითაც კი თავს ესხმიან ესე ვთქვათ მომხმარებლებს იმ მთავარი ბიზნესისთვის რომ დავალიანება რა მოხდება ამ შემთხვევაში აბერგეტი პერსონალ მონაცემების ინსპექტორი სამსახური ხო ანუ ხელშეკრულებაში გათვალისწინებულია გაწერილია ვის შეიძლება გაიცეს ინფორმაცია ვინ შეიძლება იყოს მხარე დიახ ეს წერია ხელშეკრულებაში შესაბამისად აი სწორედ აქ მივდივართ რომ ანუ თუ ეს ადამიანები მიმართავენ ასეთ დაცვის ორგანიზაციას და დაიწყება კვლევა ხომ ბუნებრივია ეს ინსპექტორი დაადგენს რომ მან ამ პირმა არასწორ ადამიანებს ანუ არასწორ პირთა წრეს გაუზიარა მისი დავალიანების შესახებ ინფორმაცია ის უფლებაც არ ქონდა მას მოყვება სანქციები მას მოყვება ხშირ შემთხვევაში ამას ისე იმდენად ისეთი ფორმა აქვს ხომ მე როგორც გითხარი ძალადობრივი რომ არ არის გამორიცხული სხვა დანაშაულის ნიშნებიც კი იყოს მათქმედებაში მუქარა და უშოთ იძულება და ასე შემდეგ ამიტომ მე ყოველას მიმართავ რომ თუ კი ასეთ შემთხვევები იქნება მათ მიმართონ თუ კი მათთვის არასასურველ პირის გადასცა საფინანსო ორგანიზაციამ მონაცემები აუცილებლად მიმართონ მათ მეორე საკითხია როცა საუბარი ეხება რამდენი უნდა გადავიხადო ანუ ჩვენ გვსმენია ხო კოლოსალურად დიდი თანხები და ანგარიშებული პროცენტები, ერგასამტეხლოები, საკომისიოები, ჩამონათვალი ძალიან დიდია საბანკო და საფინანსო ორგანიზაციების მხრიდან და ეს რამდენად სწორია და რამდენად კარგად მოხდა ამის განგარიშება. ჯერ კიდევ COVID პანდემიის პერიოდში რაც მოხდა, თქვენ იცით სატელეფონო ზარებით მოხდა კონტრაქტის პირობების ცვლილებები და ეს ჯერ კიდევ არ გადაუხდია მოსახლეობას ეს დავალიანებები, ჯერ ის პერიოდი არ გასულა. ამიტომ ფიქრობ რომ ამ კუთხით უკვე საფინანსო საბანკო და იმბა მიმართოთ ეროვნულ ბანკს, რადგან მათ გარკვეული სახით გააჩნიათ მარეგულირებლის ესე ვთქვათ ზემოქმედების ფუნქცია და თუ იქ არასწორად მოხდა განგარიშება, კალკულაცია ამდაც ესე ვთქვათ და დარღვეულია პროცედურები, არ მიაწოდა ინფორმაცია საფინანსო ორგანიზაციამ ამა თუ იმ დაინტერესებულ პირს, ამაზეც გარკვეული სანქციები დაცულა. მნიშვნელოვანია რომ ეს ინფორმაცია როგორც ეროვნულ ბანკს ამ შემთხვევაში ან კერძო მონაცემ ის პერსონალურ მოძიებას ინსპექტორს მივაწოდოთ სწორად რაც პროცესის ასე ვთქვათ სწორად და წარმატებულად დასრულების წინაპირობა იქნება ხო მე დავსვი კითხვა რა შემთხვევაში აღარ გეკისრება ცესის გადაღცვალებულება ეს ცოტა ისეთი კითხვა კი თუმცა ითვლებიან მაგრამ ხალხ ხანდაზმულობაზე არის მთავარი ხო დიახ ალბათ ეს კონდა კითხვა ესა დიახ კანონი ამას ითვალისწინებს სამოქალაქო კოდექსის მიხედვით მას შემდეგ რაც 3 წელი გავა დავალიანების გადახდის ვალდებულების წარმოქმნიდან ჩვენ გვეხსნება ვალდებულება ასეთი დავალიანების გადახდის ანუ ჩვენ შეგვიძლია თქვა რომ ქონდა დავალიანება მაგრამ არ ვაპირებ მის გადახდას იმიტომ რომ კანონმა ამის საშუალება მოგცა რას დავაზუსტებ მაგალითად მე დღეს ავიღე პირობითად 1000 ლარიანი სესხი მაგალითად და ვიცი ჩემი ვალდებულება მაგრამ არ ვიხდი 3 წლის განმავლობაში ამ ვალდებულებას ეს უკვე ხანდაზმული შეგვიძლია რომ ჩავთვალოთ 3 წლის შემდეგ და ამ შემთხვევაშიც რამდენად ხშირია სტატისტიკურად დავები თუნდაც ხანდაზმულია და უკვე შეგვიძლია რომ აღარ პრეცედენტები თუ არსებობს და მაგალითად იმ შემთხვევაში თუ 1000 ლარიანი სესხი ავიღე მაგ და ყოველთვიურად შესატანი მაქვს პირობითად 100 ლარი მაგრამ რაღაცნაირად გადაურიცხე მაგალითად 5 ლარი ამ შემთხვევაში ცოცხლდება ეს ჩემი სესხი ეს ორივე შემთხვევა განვიხილოთ პირველი როცა ჩვენ დაუშვათ გადახდის ვადა წარმოგექნა და დიახ პირველივე დარღვევიდან ჩვენ არ გადავიხდით მომდენო 3 წელი ამ დავალიანებას კანონის მიხედვით ვალდებულია ის საფინანსო ორგანიზაცია რომ შეწყვიტოს კონტრაქტი და მოითხოვოს დავალიანების ამოღება ძილის ასევე სარგებლის და ასე შემდეგაც არის იმ პერიოდისათვის წარმოქმნილი თუ მან ეს არ გააკეთა 3
წელიწადს პლუს 1 დღე ასე თქვა გადაცილდა. ეს ითვლება რომ არის ხანდაზმული და დიახ ჩვენ შეგვიძლია უარი ვთქვა ასეთის გადახდაზე. რადგან კანონმა მოგვცა ამის. ხშირად ხოლმე აქვთ ადამიანებს განცდა რომ აი ხო მაინც დავალიანება მაქვს შეიძლება ამაზე უარი ვთქვა. ეს ხო არ არის კრიმინალი ჩემი მხრიდან ან ხო არ არის რაიმე არა ეს არის სამოქალაქო უფლება და ყველა ადამიანს ამ შემთხვევაში შეუძლია. ანუ რას ნიშნავს ეს რომ კანონი ავალებს სახელმწიფო იმ საბანკო დაწესებულებებს მათ დროულად იმოქმედონ და დროულად მოახდინონ თავიანთი დავალიანებების ამოღება. რამე თუ ეს ისეთ განუზომელ თანხებში გადადის ხშირად, როგორც ანუ კატასტროფულად დიდი, მაგალითად 10 წლის მერე გიკავშირდება საბანკო დაწესებულება და გეუბნება რომ თქვენი დავალიანება 1000 ლარისთვის გახდა დაუშვათ 20000 ლარი. ეს ლირიკული სიტყვა არ არის, დაახლოებით ასეთი პარამეტრებით უკავშირდებიან და ეუბნებიან 1000-დან 20000-ზე, ან უფრო მეტი. შესაბამისად აი მეორე ხრიქ რაც თქვენ ბძანეთ რომ რაღაც 5 ლარი სიმბოლური გადახდით აცოცხლებენ ეს კარგად იციან საფინანსო ორგანიზაციებმა ბუნებრივია კანონის ნორმები რაც ხშირად მოსახლეობა მარიცის და კანონში გვიწერია რომ თუ მოვალე რაიმე სახის აღიარებს ვალდებულების არსებობას და ერთ-ერთი მთავარი გამოხატული ფორმა არის გადახდა რაღაც თანხის გადახდა სიმბოლოდ ეს ითვლება რომ დიახ ყველაფერი ახალად იწყება ამიტომ მოსახლეობას უგეუბნებით რომ თუკი გავიდა ისვა და თქვენ გაქვთ უფლება აღარ გადაიხადოთ ეს თანხები და არც აი ესეთი სიმბოლური თანხები არ მოტყუდნენ ხშირად ამას ტყუილის ქვეშ აკეთებინებენ ხო თუმცა თუ 3 წელი გავიდა და ამ 3 წელიწადში თქო ბოლოს არაერთი დღით გვიან აი ერთი დღით ადრე საბანკო დაწესებულება მოახდინა შეწყვეტა ხელშეკრულების და გადასცას თქო ამ კომპანიას მეორე სხვა პროცესი სამსვლელობა ეცემა ხო? დიახ, ერთი რამის შესახებ მინდა კიდევ თქვენს კითხვაზე გიპასუხო და ერთი მიმართულება კიდე ამ ყველაფერში, რაც კიდევ აქტუალურია, როცა გადაეცემა საფინანსო ორგანიზაციას თქვენთვის ვადა ახლა დაიწყება. საბანკისგან ითვლება ეს ვადა და როდის გადასცა საფინანსო ორგანიზაციას ამას ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს. თავარია როდის დავარღვიე და დაირღვა ხელშეკრულება ჩემი მხრიდან და როდის შეეძლო მას ფული ამოეღო ჩემგან. და მეორე მიმართულება აი ამ პრობლემის საპასუხოდ საფინანსო ორგანიზაციამ გააკეთეს ეგრეთ წოდებული კი არა პედაპის სახელწოდებათ ასეთია კრედიტ ინფო ორგანიზაცია, სადაც განთავსებული არიან ესე ვთქვათ პირები, რომლებიც მათი მონაცემები, რომლებიც არიან დამრღვევები ხელშეკრულების, ანუ ეგრეთ წოდებული შავი სია, ხო? რას ნიშნავს ეს და რატომ გააკეთეს, ხო? აი ამ პრობლემების საპასუხოდ საფინანსო ორგანიზაციები შეთანხმდნენ, რომ ასეთი საინფორმაციო შეექმნათ ბაზა, რაც მეორე კომპანიას აძლევს საშუალებას იქ არსებულ პირს არ მიცეს სესხი. ანუ რას ნიშნავს? შეიძლება ვერ იღებენ ჩვენგან ამ დავალიანებას ხანდაზმულობის გამო, მაგრამ ამ სიაში ყოფნის გამო სხვა ახალ სესხსაც ვერ იღებს ადამიანი და ამიტომ იზოლებულია, რომ ის დავალიანება გადაიხადოს. ხანდაზმულობაზეც მარტო არ არის რეიტინგზეც არის. არის და აქ არის ცნობილება, რომ აი მოსახლეობის რომ ანუ მაგის თქმა მინდა, რომ ასეთ ადამიანებს, ვინც ამ სიაშია მოხვედრილი და არის ხანდაზმული მის სესხი, მას შეუძლია მიმართოს სასამართლოს და თავის სესხი აღიაროს ხანდაზმულად, რაც იმას ნიშნავს, რომ ასეთი სიიდან ის ამოირიცხება. ანუ არ ელოდოს ის 10 წელი და დიდი ხანი ამ სიაში ყოფნას, პირიქით, დაუყოვნებლივ მანაც დაიწყოს მოძრაობა შავი სიიდან ამოსვლის. ცოდნა, როდესაც ხელს მოაწერ ხელშეკრულებას, იქამდე ყველანაირი ინფორმაცია გქონდეს და კარგია ხო ალბათ წინასწარ კონსულტაციაც გაიარო, ვიდრე ხელის მოწერამდე მიყვა. მადლობა, ძალიან საინტერესო და საჭირო რეკომენდაციების გაზიარებისათვის ჩვენი მაყურებლებისათვის ოთარ კაჭაშვილი იურიდიული კომპანია OKNCG-ის დამფუძნებელი და დირექტორი იყო საქმიანი დილას სტუმარი.